Президент ветос უფლებას იყენებს მიხეილ სააკაშვილმა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დაკომპლექტების წესსა და საბჭოს მოქმედი წევრების ვადაზე ადრე გათავისუფლებას ვეტო დაადო. Президентის ადმინისტრაციაში განმარტავენ, რომ ამ გადაწყვეტილების მთავარი მოტივი ის არის, რომ საქართველოს პარლამენტმა ვენეციის კომისიის მთავარი რეკომენდაციები არ გაითვალისწინა. Კიდევ ერთი კანონპროექტი, რომელსაც президентმა ვეტო დაადო, ბრალდებულთა იმ უფლებას ეხება, რომლის მიხედვითაც მათ თავად შეეძლებათ აირჩიონ განიხილავენ თუ არა საქმეს ნაფიც საჯულები. Умравлю свою страту, а си сулеле.